მოგესალმებით მეგობრებო, განმაგრძობთ ჩვენ საუბარს საკვებზე. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა საკვები, ზოგადად იმიტომ რომ რასაც ვჭამთ, ის ვართ. ბიოლოგიურად ესე ახლა შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ გადამუშავებული საკვებისგან შედგება მე ყველაფერი ჩვენი ორგანიზმში. ანუ საკვებს აქვს მნიშვნელობა, კალორია, ყველა კალორიაც ერთი არ არის, შესაბამისად ამ დღეს მინდა რომ ვისაუბრო ვაშლზე. ვაშლზე ბევრი გამოთქმა არსებობს, რომ ერთ დღეს ერთ დღეში ერთ ხარს თუ შეჭამ არ მოგიწევს იქიმნა მისვლა და ასეთი რაღაცები. ხო, მართალია თუ არა? ნაწილობრივ რაღაც დონეზე, ძალიან დაბალ დონეზეა მართალი, მოკლედ უმეტესად ტყუილია. ეხლა რა შეა საქმე? ვაშლი თვითონ ხილი მშვენიერია, რა თქმა უნდა. 85% წყალია, 14% დაახლოებით არის ნახშირწყლები, 10 გრამ შაქარ შეიცავს 100 გრამი ვაშლი და 2.5 გრამ ბოჭკოვანს შეიცავს, საკვებ ბოჭკოვანს. რეალურად ეს ცოტაა. ანუ ცოტა არ არის, ხო, პურთან შედარებით და ეგეთ გამცხარ რაღაცებთან შედარებით ცოტა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მსხალიც კი უფრო მეტ ბოჭკოვანს შეიცავს, ვიდრე ვაშლი, მოკლედ რომ ვთქვა. შესაბამისად, ან კუჭნაწლავის სისტემისთვის კარგია, მაგრამ რაღაც საოცრება ნამდვილად არ არის რა. ან ჩვეულებრივი ხილია რა, ანუ დაახლოებით ისეთი დონის როგორც მსხალი, და მსხალი არის ჩვეულებრივი ხილი. რაღაც სასწაულის შემადგენლობა ვაშლს არ აქვს, მასში შემავალი პექტინი და კიდე რაღაც არის, რაღაც ფერმენტები და პიგმენტები, რომელიც არის საუბარი, რომ სიმსივნის საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. არის საუბარი, რომ ადამიანები, რომლებიც დღეში ერთ ვაშლს ჭამენ, უფრო ნაკლებად ემართებათ სიმსივნეები. ანუ ეს არ არის შემოწმებული დებულებები, მოკლედ არსებობს სუსტი მტკიცებულებები და სუსტი კვლევები ამ საკითხებზე. თუმცა ანუ რეალურად ზუსტი დადგენა იმისი, რომ ვინც მაგალითად დღეში ერთ ვაშლს ჭამს, როგორც წესი ეს ადამიანი ჯანსაღ ცხოვრების წესს მისდევს და ჯანსაღად იკვებება. და ანუ ეს დღეში ერთი ვაშლის ჭამის დამსახურება ის, რომ კიბო ნაკლებად ემართებათ ეს ადამიანს, რომ ზოგადად ცხოვრების სტილის და ცხოვრების წესის დამსახურება ეს საკამათოა. მაგრამ ჯამში მაინც რომ ვთქვათ, ჯანსაღ საკვებს მიკუთვნება. 54 კალორია აქვს 100 გრამზე. ну калориულობაც რა, იმ ხალსაც ეგრე აქ დაახლოებით რა, ანუ სადაც ერთი დონის საკვები არის, მსხალი და ვაშლი. რაღაც განსაკუთრებული ვიტამინებს არ შეიცავს, ყველა ვიტამინს და მინერალს რასაც შეიცავს დღიური ნორმის 10%-ზე მეტი არც ერთი არ არის. ანუ რამდენი ვაშლი უნდა ჭამოს ახლა ადამიანმა დღეში, რომ დღიური ნორმის 100% მიიღოს, ხო? ანუ ცოტა არარეალისტურია, ამიტომ რაღაც რო ვთქვათ, რომ მინერალების და ვიტამინების საბადოა, ეს არ არის. არის ხილი და ბოსტნეული, რომელიც უფრო მეტ ვიტამინებს და მინერალებს შეიცავს. ვაშლი არ არის რაღაც გამონაკლისი, C ვიტამინს შეიცავს და C ვიტამინს შეიცავს დაახლოებით 6%. მოკლედ რაღაც განსაკუთრებული საოცრები მქონე არ არის ვაშლი, მაგრამ ჯამში მაინც კაია. რა შეეხება კიდე სხვა სასარგებლო რაც აქვს ვაშლს, ეს არის საწმის მომნელებელი სისტემის მუშაობას ამჯობესებს და ასევე არის კვლევა, რომ ვაშლის წვენი და ზეითუნის ზეთი, ძილის წინ ვინც სვავდა ამორს, ან ბოლოს ზეითუნის ზეთს, ეს ხელს უწყობდა ნაღვლის ბუშტში არსებული კენჭების დაშლას და გამოდევნას. ანუ აქაც ძალიან ძლიერი მტკიცებულება არ არის, მაგრამ რაღაც ზონის მტკიცებულება არსებობს, მოკლედ, და შეიძლება ყურადღება მივაქციოთ ამასაც. ასევე მნიშვნელოვანია ვაშლში ის, რომ ამობენ, რომ მაგალითად აი ვაშლის ჭამა უფრო უკეთესია ვიდრე კბილების გახეხვა. ესე არ არის, ან კარიესის პრევენციას არ ახდენს პირიქით. შეიძლება მაგალითად ვინც ვაშლის წვენს სვავს ბევრს, იმას კარიესის შანსი უფრო მაღალი აქვს ვიდრე იმ ადამიანს, ვინც ამას არ აკეთებს. დიაბეტისთვისაც განსაკუთრებული არაფერი, ნუ გარდა იმისა, რომ 10 გრამ შაქარ შეიცავს, რა თქმა უნდა ვაშლის მიღება შესაძლებელია და ისე არ არის, რომ რაღაც ვაშლი აიკრძალოს დიაბეტიანისთვის, თუმცა აი ეგ 10 გრამი შაქარი უნდა გაითვალისწინოს ყველა შემთხვევაში ადამიანმა. და ისიც არ არის, რომ იყო ხო მოსაზრებები, რომ აი დიაბეტს კურნავს ვაშლი. ეს არ არის სწორი და ეს არის მცდარი, ანუ რაღაც კორელაცია არა აქვს მოკლედ. ხო, ვაშლის კურკებს რაც შეეხება, პატარა კურკები რო აქვს, ტოქსიური არის ადამიანისთვის, მაგრამ მაგით მკვდარი ადამიანი ჯერ არავის არ უნახავს ალბათ. ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგე არსა და არ წამიკითხია და არც არ შემხედრია და მაგალითად არც ამერიკის უსაფრთხოების სისტემაში აღწერილი არ არის, რომ ვაშლის კურკების ჭამით ვიღაც მომკვდარი იყოს. თუმცა ტოქსიური არის.
ან ციანიდა შეიძლება ფორმირდეს, მოკლედ, ან ძალიან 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 მცირე რაოდენობით შეიძლება და ძალიან ბევრი უნდა ჭამოს ადამიანმა ვაშლის კულკები, რომ არ მოიწამლოს ან რაღაც სული დაემართოს, მოკლედ. ან ძალიან საში არაფერი არ არის. ხო, ვაშლის კანი შეიცავს ვიტამინებს და ანუ კანის ვაშლის გათლა ამ მხრივ არ არის სასურველი. და ყველა დიდი მწარმოებელი ვაშლის არის ჩინეთი. სოფლიოში რაც იწარმოება ვაშლი, მაგის 40% აწარმოებს ჩინეთი. 7000-ზე მეტი სახეობა არსებობს ვაშლის. ან ძალიან ბევრი, მოკლედ რა. ძალიან პოპულარული საჭმელია და ნუ იცით კიდევაც, რომ ანტიკური ხანიდან ძალიან ცნობილია. ბიბლიაში არის აღწერილი. ეს იყო რაც ვაშლზე მინდოდა მეთქვა, რომ შევაჯამოთ. მოკლედ სასწაული არაფერი არ არის, ან ძალიან ისეთი არ არის და an apple a day keeps the doctors away, ეგ არ არის. ანუ ერთი ვაშლი დღეში მოგაცილებთ ექიმს, ეგ არ არის ნამდვილად, მაგრამ ცუდიც არ არის. ან დღეში ერთი ვაშლის მიღება მოკლედ მაინც кайია რა. აი ერთი მსხალი, ერთი ვაშლი ეგ кай იქნება. ან წონაში კლება ვისაც უნდა მაგათვის кайია იმ ხრივ, რომ ანუ ვინც შემჯდარია, ბრწყალი შემჯდარია, ტკბილეულზე და ეგ საჭმელებზე, თუ ტკბილეულს ნასაც მიიღებს ვაშლს, ჯობია რა თქმა უნდა. ინტორსი სასში შეგრძნება შედარებით ადვილად იწევს და თან ტკბილია, თან მეტნაკლებად გემრიელია. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ გინდათ რომ სხვა საინტერესო ვიდეოებიც იხილოთ საკვებთან დაკავშირებით, გამოწერეთ არხი. მადლობა.